რაც მიზეზებს ეძებენ, რაღაც სხვანაირ ტყუილებს იმაშვებიან ფსიქოლოგიც, რომ 1000 ტყუილებს იგონებს, ვითომ ჩემ შვილებს, ჩემთან ნახვა, ჩემთან წამოსვლა არ უნდათ, არ ჩემი ნახვა უნდათ. სოც მუშაკი რეკავს მაგ ქალბატონს, ვისთანაც რო არის ჩემი შვილები. ჩვენ ვერ რეკავთ, სავშეაში აქვს ჩვენი ნომერი ჩაგდებული. და როცა მაგ ქალბატონს როცა უნდა, როცა მოისურვება, მაშინ რეკავს. დილას ვლაპარაკობთ ბიჭთან, საღამოსაც გოგოსთან. ამბობენ, რომ ვითომ ჩემი ბიჭი ჩემ გოგოს ცემსო, მე არ მჯერავს. და დღეს გავიგე, რომ სოც მუშაკმა თქვა, რომ ისავ ფსიქოტროპულ წამლებს ალევინებენ ჩემ შვილს, რომელიც ბიჭს, ხო, რომელიც ცემს გოგოს და ვითომ ეგრე თქვა, რომ ცოტა დარღვევები აქვსო.